Შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებმა მაკურდობის ბრალდებით 20 წლის პირი დააგავეს. მან თბილისში მეტრო სადგურ სამგორის მიმდებარე ტერიტორიაზე შეფესე ელბა მარკეტის ჯიხური სხვადასხვა დროს 5 ჯერ გაქურდა. სარალის საერთო რაოდენობა 4400 ლარს შეადგენს. ბრალდებული ჩადენილ დანაშაულს აღიარებს. დაკავებულ 3-დან 5 წლამდე თავისუფლების აღკვეთა ემუქრება. სამდებარე ტერიტორიაზე შეფესე ელვა მარკეტის ჯიხურის გაქურდვის ბრალდებით ერთი პირი დააკავეს. საქმეზე მიმდინარეობს გამოძიება საქართველოს სამართლის კოდექსის 177 მუხლის მეორე ნაწილის ა და ბ ქვეპუნქტებით.